მოგესალმებით, ეთერშია მოამბე 12 საათზე გამოშვებაში თქვენ ნახავთ. სვეტის შეჩერებულ მშენებლობებს m-კვადრატი დაასრულებს, მემორანდუმი გაფორმებულია, თბილისის მერის ბრიფინგი. ცხინვალის საოკუპაციო რეჟიმის მორიგი პროვოკაცია, რა შეფასებები კეთდება დიპლომატების მიერ ეგრეთ წოდებული საზღვრის ჩაკეტვასთან დაკავშირებით. 18 წელი 11 სექტემბრის ტერაქტიდან ამერიკის შეერთებულ შტატებში დაღუპულებს იხსენებენ. სვეტის შეჩერებულ მშენებლობებს კომპანია m-კვადრატი დაასრულებს, აღნიშნული შესახებ თბილისის მერმა მთავრობის ხდომის დაწყებამდე გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. კახაკალაძის განმარტებით დასრულებულ ბინას 2500-მდე ოჯახი მიიღებს. უფრო მეტ დეტალს გვანცა გავაშელი გვეტყვის, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება, გვანცა გისმენთ. დედაქალაქის მერიამ სულ რამდენიმე წუთის წინ გააფორმა ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი კომპანია m-კვადრატთან. ამ პროცესს ესწრებოდნენ თავად მენაშენეებიც და შეიძლება ითქვას მათთვის საკმაოდ ემოციური იყო ეს წუთები. მათ უმრავლესობას თანხა სრულად ჰქონდა გადახდილი, მათი დიდი ნაწილი ემიგრანტს წარმოადგენს. როგორც კახაკალაძემ განაცხადა, ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმის საფუძველზე კომპანია m-კვადრატი ვალდებულია რომ დაასრულოს კომპანია სვეტის მიერ დაწყებული პროექტები, კერძოდ ნუცუბიძის, ჭყონდელისა და მირცხულავას ქუჩებზე. ამის შემდეგ კი სულ 2500-მდე ოჯახი მიიღებს საცხოვრებელ ფართს წლების შემდეგ. როგორც კომპანიაში აცხადებენ, მათ ახლა უკვე უწევთ, რომ დაიწყონ პროექტირება სამივე ობიექტზე. ამისთვის მათ აქვთ 6 თვისვა და ამის შემდეგ კი დაიწყება უკვე სამუშაოები, რომელიც სავარაუდოდ დასრულდება 3 წელიწადში და სწორედ ამ დროის გასვლის შემდეგ მიიღებენ ოჯახები ბინებს. ასევე აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ დაზარალებულები მიიღებენ ზუსტად იმ ფართებს, რომლებზეც ხელშეკრულება ჰქონდათ გაფორმებული კომპანია სვეტთან. თბილისის მერიისა და კომპანია m-კვადრატის და ასევე საინიციატივო ჯგუფი, ვინც მუშაობდა კონკრეტულად ამ საკითხზე, აქტიური მუშაობით პროცესში ასევე იმედის დაკარგვით ხანდახან, მაგრამ ყოველთვის გაგრძელებისა და საქმის ბოლომდე მიყვანის სურვილით დღეს ეს პრობლემა მოგვარებულია. 2500-მდე დაზარალებული ოჯახის საკითხი გადაწყვეტილია, დაწყებული გვაქვს მუშაობა ასევე იმისთვის, რომ ცენტრპოინტის პრობლემაც იქნეს მოგვარებული და მე დარწმუნებული ვარ ერთიანი ძალისხმევით იმ შემართებით, რომელიც დედაქალაქის მერიაში მომუშავე თითოეულ თანამშრომელს აქვს, ანალოგიურად მოგვარებული იქნება. დღევანდელი მემორანდუმის ხელმოწერიდან დაიწყება, ესე ვთქვათ, სამივე პროექტზე პროექტირების მნიშვნელოვანი ეტაპი. დაახლოებით 6 თვე გვაქვს აღებული ამ პროცესისთვის, ხოლო 6 თვის შემდეგ, როდესაც შეთანხმდება ყველა მიმდინარე პროექტის სამშენებლო ნებართვა, დაიწყება სამშენებლო პროცესი. ვაჟა-ფშაველას გამზირზე m-კვადრატის გაყიდვების ოფისი დაეთმობა სრულიად სვეტის პროექტებზე მობინადრეებთან შეხვედრებს. 25 სექტემბრიდან ჩაინიშნება ინდივიდუალური შეხვედრები. კოლ-ცენტრში შეუძლიათ დაკავშირება შეკითხვის შემთხვევაში. დედაქალაქის მერიაში ჯერჯერობით უჭირთ განმარტების გაკეთება იმასთან დაკავშირებით, თუ რა პირობით დათანხმდა კომპანია m-კვადრატი სვეტის მიერ დაწყებული პროექტის დასრულებას. როგორც მერის მოადგილე აცხადებს, გარკვეულ შეღავათებზე საუბარი მას შემდეგ დაიწყება, როდესაც კომპანია m-კვადრატი წარმოადგენს პროექტებს, ხოლო დედაქალაქის მერი აცხადებს, რომ მათთვის სოციალური პროექტი მნიშვნელოვანია და სამუშაოები გაგრძელდება, რათა ცენტრპოინტის მენაშენეთა პრობლემაც გადაიჭრას. მადლობთ გვანცა გავაშელი იყო. ცხინვალის რეგიონის საოკუპაციო რეჟიმის მიერ ეგრეთ წოდებული საზღვრის ჩაკეტვასთან დაკავშირებით შეფასებები დილიდან კეთდება. საქართველოში გაეროს განვითარების პროგრამის მუდმივი წარმომადგენლის ლუიზა ვინტონის განცხადებით, ყველნაირად ხელს შეუწყობენ, რომ დაცული იყოს ადამიანების თავისუფლად გადაადგილებისა და გამოხატვის უფლებები. მისი თქმით, მსგავსი სახის მოვლენებში გაეროს უპირველეს ყოვლისა ადამიანის უფლებებთან დაკავშირებული ასპექტები აინტერესებს. ოკუპირებულ ტერიტორიებზე განვითარებულ მოვლენებს ყურადღებით აკვირდება შვედეთიც. ელჩის განცხადებით, შვედეთი მხარს უჭერს საქართველოს სუვერენობას და ტერიტორიულ მთლიანობას. შეგახსენებთ, რომ ცხინვალის რეგიონის საოკუპაციო რეჟიმმა ეგრეთ წოდებული საზღვარი ჩაკეტა. ინფორმაცია ამის შესახებ ოკუპირებული რეგიონის ეგრეთ წოდებული უსაფრთხოების სახელმწიფო კომიტეტმა გაავრცელა. ყველანაირად ხელს შევუწყობთ, რომ დაცული იყოს ადამიანების თავისუფლად გადაადგილებისა და გამოხატვის უფლებები. გაეროს პირველ რიგში, რა თქმა უნდა, აინტერესებს ამ მოვლენებში ადამიანის უფლებებთან დაკავშირებული ასპექტები. ისევე როგორც ადრე ყველანაირად ხელს შევუწყობთ, რომ დაცული იყოს ადამიანების თავისუფლად გადაადგილების და გამოხატვის უფლებები. შვედეთი მხარს უჭერს ქვეყნის სუვერენიტეტს, ტერიტორიულ მთლიანობას. ყურადღებით ვაკვირდებით აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში განვითარებულ მოვლენებს. ჩვენ მუდმივად გავაგრძელებთ მხარდაჭერას.
მინდა გაეროს სახელით ვთქვა, რომ ჩვენი მთავარი ინტერესია საქართველოში არსებობს მრავალფეროვანი და თავისუფალი მედია, ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია წინა საარჩევნო პერიოდში. ამის შესახებ საქართველოში გაეროს განვითარების პროგრამის მუდმივმა წარმომადგენელმა განაცხადა. ლუიზ ამინტონის თქმით, მოლოდინი პოზიტიურია, რომ მნიშვნელოვანი პოლიტიკური მოვლენები დაბალანსებულად გაშუქდება. მედია გარემოზე კომენტარი გააკეთა შვედეთის ელჩმაც, მისი თქმით, ნებისმიერ ქვეყანაში თავისუფალი და ძლიერი დამოუკიდებელი მედია დემოკრატიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საყრდენია. ნებისმიერ ქვეყანაში, მათ შორის საქართველოში, თავისუფალი და ძლიერი დამოუკიდებელი მედია დემოკრატიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საყრდენია. მინდა მხარდაჭერა გამოუცხადო უფრო ღია პოლიტიკას ქვეყანაში. მინდა გაეროს სახელით ვთქვა, რომ ჩვენი მთავარი ინტერესია საქართველოში არსებობდეს მრავალფეროვანი და თავისუფალი მედია. ეს განსაკუთრებით მნიშვნელოვანია წინა საარჩევნო პერიოდში. პატივი მაქვს გითხრათ, რომ ისევე როგორც წინა არჩევნების დროს, წინა საარჩევნო გარემოს ახლაც 2020 წელს გაეროს განვითარების პროგრამა ევროკავშირთან ერთად დაიწყებს არჩევნების მედიაში გაშუქების მონიტორინგს. ჩვენ ძალიან ახლოს ვიმუშავებთ ყველა მედია საშუალებასთან. ჩვენი მოლოდინი იქნება პოზიტიური დადებითი ცვლილებები მედია ლანდშაფტში, რომ გაშუქება მნიშვნელოვანი პოლიტიკური მოვლენების იქნება დაბალანსებული, თუმცა მრავალფეროვანი, ღია და გამჭვირვალე. საქართველოს თავდაცვის მინისტრის თანამდებობაზე დანიშნვის პირველივე სამუშაო კვირას ირაკლი ღარიბაშვილმა პენტაგონის წარმომადგენელს, ამერიკის თავდაცვის ბინის მოადგილის თანაშემწეს, რუსეთის, უკრაინის და ევრაზიის საკითხებში ლორა კუპერს უმასპინძლა. საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის სამხედრო თანამშრომლობის გაძლიერება, საქართველოს ტერიტორიული თავდაცვის შესაძლებლობის განვითარება და ამერიკასთან ერთად საერთაშორისო უსაფრთხოებაში საქართველოს წვლილი. ეს მთავარი საკითხები იყო, რაც შეხვედრაზე განიხილეს. საუბარი შეეხო თავდაცვის და უსაფრთხოების სფეროში თანამშრომლობის ჩარჩო ხელშეკრულების დოკუმენტის განახლების საკითხსაც, რომელსაც ხელი უახლოეს მომავალში. საქართველოს თავდაცვის მინისტრის ამერიკაში ვიზიტის ფარგლებში მოეწარება. შეხვედრაზე განვიხილეთ ჩვენი საერთო კონტრიბუცია ავღანეთში. მინდა ღრმა მწუხარება გამოვხატო და ქედი მოვიხარო ავღანეთში დაღუპული ქართველი ჯარისკაცების ხსოვნის წინაშე. ჩვენ ასევე ვისაუბრეთ თუ როგორ უნდა გავაძლიეროთ საქართველოს შესაძლებლობები ტერიტორიული თავდაცვის მიმართულებით. მე კიდევ ერთხელ დავადასტური ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერა საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის და სუვერენიტეტის მიმართ საერთაშორისოდ აღიარებულ საზღვრებში. ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა გავაღრმავოთ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობა, რომელიც საქართველოს თავდაცვის სამინისტროში გატარებულ წარმატებულ რეფორმებს ეფუძნება. ის ზრდის შესაძლებლობებს საქართველოს თავდაცვის მზადყოფნის პროგრამის ფარგლებში. ამერიკის შეერთებულ შტატებში ოფიციალური ვიზიტის ფარგლებში საქართველოს იუსტიციის მინისტრი გენერალურ პროკურორს უილიამ ბარს შეხვდა. ვიზიტის მიზანი სასჯელახსრულების სისტემაში ამერიკული გამოცდილების დანერგვა და პარტნიორებისთვის საქართველოს პენტენციურ სისტემაში მიმდინარე და დაგეგმილი რეფორმების გაცნობა. თეატრულკიანმა ხაზი გაუსვა ამერიკის მხარდაჭერას პენტენციური და პრობაციის სისტემის სფეროში და ამერიკულ მხარეს ინფორმაცია მიაწოდა ამჟამად საქართველოს პენტენციურ სისტემაში მიმდინარე რეფორმის შესახებ, რომელიც სპეციალური სერვისების შეთავაზებით, პატიმრების რეაბილიტაცია, რესოციალიზაცია ორიენტირებული. თეატრულკიანმა ასევე ისაუბრა ორმხრივი თანამშრომლობის მნიშვნელობაზე ექსტრადიციის სფეროში. შეხვედრის დასრულების შემდეგ მხარეებმა ერთობლივ განცხადებას მოაწერეს ხელი, რითაც კიდევ ერთხელ დაადასტურეს ორმხრივი პარტნიორობა ამერიკის იუსტიციის დეპარტამენტსა და საქართველოს იუსტიციის სამინისტროს შორის. ვიზიტის ფარგლებში წულუკიანი ასევე ამერიკის ციხეების ფედერალური ბიუროს ხელმძღვანელს კეთლინ ჰოქსოერსად შეხვდა. ჩვენ ბევრი ვისაუბრეთ იუსტიციის დეპარტამენტის ხელმძღვანელთან ბატონ ბართან იმაზე თუ როგორ უნდა გავაძლიეროთ პენიტენციური სამსახურის თანამშრომლები, იმიტომ რომ თანამშრომელი, რომელიც ძლიერია ციხეში, ნიშნავს იმას, რომ ადამიანის უფლებების დაცვის სფეროში სახელმწიფოს შეუძლია იყოს მშვიდად. ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის ცენტრის და მაკენის ინსტიტუტის მიერ ორგანიზებული საერთაშორისო კონფერენცია დასრულებული აღონიზებაზე, რომელსაც მაღალი რანგის დიპლომატები და საერთაშორისო ექსპერტები ესწრებოდნენ. განხილვის მთავარი თემები იყო საქართველოს ევროატლანტიკური პერსპექტივები და რუსული აგრესია. ფორუმზე ექსპერტის რანგში ნატოს ყოფილმა გენერალურმა მდივანმა ანდრეს ბოგ რასმუსენმა საქართველოს ნატოში გაწევრიანების საკუთარი ხედვა შესთავაზა, რომლის მიხედვითაც ორგანიზაციის მეხუთე მუხლი კოლექტიური თავდაცვის პირობის შესახებ ოკუპირებულ რეგიონებში დროებით არ ამოქმედება და მხოლოდ საქართველოს მიერ კონტროლირება ტერიტორიაზე გავრცელდება. ამ წინადადება შეფასებები მოყვა თბილისში.
რუსული ოკუპაციის მთავარი მიზანი სწორედ არის ქართული სახელმწიფოს ჩამოშორება ნატოსა და ევროკავშირში ინტეგრაციის გზიდან და ამგვარად ქართული სახელმწიფოებრიობის დასუსტება. ამიტომ შემოთავაზება, რომლის მთავარი არსი არის, რომ რუსული ოკუპაცია და სამხედრო აგრესია არ იქცეს წინაღობად საქართველოს ნატოში ინტეგრაციის ნამდვილად არის წინადადება, რომლის განხილვა სერიოზულად არის მნიშვნელოვანი. შემოთავაზება არის, რომ საქართველოს საერთაშორისო აღიარებულ საზღვრებში აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის ჩათვლით გახდეს ნატოს წევრი, უბრალოდ ნატოს სამხედრო კოლექტიური თავდაცვის მუხლი არ გავრცელდეს იმ ტერიტორიებზე, სადაც დღეს მიმდინარეობს რუსეთის სამხედრო აგრესია და რუსული ოკუპაცია. ამ მოსაზრების განხილვა, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან არის მნიშვნელოვანი. ამავე დროს ხაზგასმით უნდა აღინიშნოს, რომ ეს ინიციატივა, ეს მიდგომა არანაირად არ გულისხმობს აღიარებას რუსეთის მიერ ჩვენი ტერიტორიების ოკუპაციის ან საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის ხელყოფას. ეხება არაერთგვაროვან შეფასებებს, რასაკვირველია, თავად ნატოს ოფიციალურ წარმომადგენლებსაც არაერთგვაროვანი შეფასებები აქვთ. შარშანდელ აპატურაის განცხადებას თუ იხილავთ, ახალი თემა არ არის, მაგრამ მთავარი სკანდალი, რასაც მოყვა, ვიღაცა მეცადა, რომ წარმოედგინა ისე თითქოს ან პირადად რასმუსენს, ან ნატოს რაიმე კითხვის ნიშანი აქვს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის საკითხთან დაკავშირებით. პატრიოტთა ალიანსის საერთაშორისო კონფერენციაზე გუშინ მომხდარი ინციდენტის გამო ამერიკის საელჩოსთვის ნოტის გაგზავნას გეგმავს და ამერიკის სახელმწიფო მდივნის ყოფილი თანაშემწისგან დევიდ კრამერისგან ბოდიშის მოხდას ითხოვს. გიორგი ლომიას განმარტებით საერთაშორისო კონფერენციაზე ირმა ინაშვილი საკუთარი პოზიციის დასაფიქსირებლად მივიდა და მომხდარის პროვოკაციად შეფასება და პატრიოტთა ალიანსისთვის პრორუსული პარტიის იარაღის მიკერება უსაფუძვლა. აუცილებლად გაიგზავნება ნოტა ამერიკის საელჩოში. ჩვენ მოვითხოვთ ბატონი კრამერის მხრიდან ბოდიშის მოხდას, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, მისი საქციელი გუშინ იყო არაადეკვატური. ადეკვატური ადამიანი იმ მომენტში ისე არ მოიქცეოდა. როგორ შეიძლება ახლა ჩამოდის სტუმარი და მასპინძელს ესე ექცეო? მართლა კოლონია ხო არა ვართ? მართლა ხო 51 შტატი ხო არა, რომ შენ ჩამოდიხარ და ჭედომის ადამიანებს ელაპარაკები და როგორ გაგიბედეს, როგორ შემოვიდნენ იქ, სადაც შენ არ გსურს, რომ ისინი შემოდიოდნენ. საკრებულოს წევრ ქალთა ფორუმის მე-6 ყოველწლიური კონფერენცია თბილისში. კონფერენციის მონაწილეებმა განიხილეს ქალების მონაწილეობის გაზრდის გზები ეკონომიკურ და პოლიტიკურ საქმიანობაში ადგილობრივ დონეზე. მათ აღნიშნეს, რომ მუნიციპალური სერვისები მეტად უნდა იყოს მორგებული ქალების საჭიროებებზე, განსაკუთრებით ისეთ საკითხებში, როგორიცაა სკოლამდელი განათლების და ბავშვთა ზრუნვის სისტემის გაუმჯობესება, პროფესიული განათლების და გადამზადების განვითარება და ქალების ხელშეწყობა შრომის ბაზარზე წარმატების მიღწევაში. კონფერენციის მუშაობაში მონაწილეობა მიიღეს საკრებულოს წევრმა ქალებმა საქართველოს ყველა რეგიონიდან. მათ განიხილეს ქვეყნის რეგიონებში არსებული ეკონომიკური და საგანმანათლებლო შესაძლებლობები და სახელმწიფოს მიერ დაფინანსებული პროგრამები. საქართველოში დემოკრატიის გაძლიერების მხარდაჭერა და ქალებისთვის და მამაკაცებისთვის თანაბარი უფლებების უზრუნველყოფა შვედეთის მთავარი პრიორიტეტია საქართველოსადმი მხარდაჭერაში. ქალთა წარმომადგენლობა პოლიტიკაში დემოკრატიის ფუნდამენტური ნაწილია. მინდა მოგიწოდოთ, რომ უფრო მეტი ქალი ჩაერთოს საქართველოში პოლიტიკაში. ეს არ არის მხოლოდ დემოკრატიისა და თანაბარი უფლებების საკითხი და ეს ასევე დაეხმარება საქართველოს ეკონომიკურ განვითარებას და ასევე კარგია ბევრი სხვა კუთხითაც. ეს არის საკრებულოს წევრ ქალთა მე-6 ფორუმი, რომელიც აერთიანებს მთელი ქვეყნის საკრებულოებიდან თითქმის ყველა ქალს. მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გვყავს ძლიერი, აქტიური და უნარიანი ქალების ჯგუფი. სამწუხაროდ ჩვენ ადგილობრივ დონეზე პოლიტიკურ წარმომადგენელთა ძალიან მცირე წილს წარმოვადგენთ. საკრებულოს წევრებს შორის ქალები წარმოადგენენ მხოლოდ 14%-ს, რაც ნიშნავს, რომ საქართველოში საკრებულოს 64 წევრს შორის მხოლოდ 1 ქალია. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს უნდა შეიცვალოს. ადგილობრივ დონეზე ქალთა წარმომადგენლობა უნდა გაძლიერდეს იმის უზრუნველსაყოფად, რომ სახელმწიფო პოლიტიკა იყოს ისეთი, სადაც გათვალისწინებული იქნება როგორც ქალების, ისევე მამაკაცების ინტერესები და იმისთვის, რომ გაძლიერდეს ქალების როლი ეკონომიკურ ცხოვრებაში. ადვოკატთა ასოციაციის ორგანიზებით ამერიკის ადვოკატთა ასოციაციის ექსპერტებთან მრგვალი მაგიდა და დისკუსია გაიმართა. ღონისძიებაზე გახმაურებული საქმეების განხილვის თავისებურებების და გამოცდილების შესახებ ისაუბრეს. მრგვალი მაგიდის ფორმატში ამერიკული გამოცდილებისა და პრაქტიკის შესახებაც იმსჯელეს, ასევე განიხილეს სასამართლოს ადვოკატურისა და პროკურატურას შორის კომუნიკაციის ეთიკური ასპექტები.
გვაქვს ჩვენ დისკუსია თუ როგორ უნდა წარმართოს იურიდიულმა პროფესიამ და მართლმსაჯულების სისტემამ გახმაურებულ საქმეთა განხილვა, იქნება ეს საჯარო მედიის თუ საჯარო საშუალებებით თუ თავად სასამართლო დარბაზებში, რათა ამასთანავე უზრუნველყოფილი იქნას სარწმუნოობა ამ საქმეთა განხილვის დროს და ნდობა საზოგადოებისა მართლმსაჯულების წარმოების მიმართ. მოხარული ვარ, რომ აქ ვიმყოფები. ჩვენ გვაქვს დიდი ისტორია ქართულ იურისტთა ასოციაციასთან. ჩვენი მიზანია სასამართლო წესები მსოფლიო მასშტაბით გავაუმჯობესოთ. მრგვალი მაგიდის ფორმატში ჩვენს კოლეგებთან ერთად განვიხილეთ სხვადასხვა საკითხები. მათ შორის ის გახმაურებული საკითხები და პრობლემები, რომლებიც ამ საქმეების განხილვის დროს გამოიკვეთა. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრო ზამთრის სეზონის მოახლოებასთან დაკავშირებით ტყე-კაფებამდე მისასვლელი სატყეო-სამეურნეო გზების აღდგენის სამუშაოებს ქვეყნის მასშტაბით დაასრულებს. გზების მოწყობა რეაბილიტაცია გურის მაღალმთიან სოფლებში, მთისპირში, ზოდსა და შუა სურებში განხორციელდა. სამინისტროს განმარტებით სატყეო გზების რეაბილიტაცია ხელშეუწყობს ხანძარ-საწინააღმდეგო პრევენციული ღონისძიებების ჩატარებას და ტყის მოვლა აღდგენის სამუშაოებს. მოსახლეობას გაუადვილდება სააგენტოს მიერ გამოყოფილი ტყე-კაფებიდან საშეშე მერქნის გამოტანა. სამუშაოების შედეგად გაუმჯობესდება ხანძრებთან ბრძოლის ღონისძიებების ეფექტურობაც. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრომ ქვეყნის მასშტაბით სატყეო-სამეურნეო გზების მოწყობა რეაბილიტაციის სამუშაოები თითქმის დაასრულა. ამჯერად გურის რეგიონის სამ სოფელში განხორციელდა სარეაბილიტაციო სამუშაოები. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მაღალმთიან რეგიონებში მოსახლეობა შეხვდეს ზამთრის სეზონს მომზადებული. რა ხდება ქვეყნის ფარგლებს გარეთ 2001 წლის 11 სექტემბრის ტერაქტიდან 18 წელი გავიდა ნიუ-იორკში მემორიალური ღონისძიება დილის საათებში დაიწყება, სადაც თითოეული დაღუპულის სახელს წარმოთქვამენ. მას მხოლოდ ტერაქტის შედეგად დაღუპულების ოჯახის წევრები დაესწრებიან. სპეციალურად ამ დღისთვის ნიუ-იორკში რამდენიმე ახალი გამოფენა გაიხსნება, რომელიც ტერაქტის თემატიკას მიეძღვნება. მემორიალური საღამოები იგეგმება ამერიკის შეერთებული შტატების სხვა ქალაქებშიც. სპეციალური ღონისძიება გაიმართება პენტაგონში, რომელიც დაღუპულებისთვის პატივის მისაგებად წუთიერი დუმილით დაიწყება. დაესწრება ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი დონალდ ტრამპიც. 2001 წლის 11 სექტემბერს ალ-ქაიდას თვითმკვლელმა ტერორისტებმა 4 კომერციული თვითმფრინავი გაიტაცეს, 2 მათგანით მსოფლიო სავაჭრო ცენტრის 2 ცათამბჯენზე თავდასხმა მოახდინეს. ერთი საფრენი აპარატი პენტაგონის შენობას დაეჯახა, მეოთხე თვითმფრინავი კი სომერსეტის ოლქში ჩამოვარდა. ტრაგიკულ დღეს 3000-მდე ადამიანი დაიღუპა, 6000 კი დაშავდა. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ჯონ ბოლტონი დაკავებული თანამდებობიდან გათავისუფლა, როგორც დონალდ ტრამპი ტვიტერით გავრცელებულ განცხადებაში წერს, გათავისუფლების შესახებ ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში მრჩეველს მან თავად შეატყობინა. თეთრი სახლის ლიდერის განმარტებით ჯონ ბოლტონის ბევრ შეთავაზებას არ ეთანხმებოდა. მის პოზიციას კი ადმინისტრაციის სხვა წევრები იზიარებდნენ. დონალდ ტრამპმა აღნიშნა, რომ ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში ახალ მრჩეველს მომავალ კვირას დაასახელებს. ამერიკულმა მედიამ ცოტა ხნის წინ გაავრცელა ცნობა, რომ დონალდ ტრამპსა და ჯონ ბოლტონს თალიბანთან მოლაპარაკების გამართვის შესახებ უთანხმოება არსებობდა, რის გამოც კემპ-დევიდში დაგეგმილი მოლაპარაკებები ჩაიშალა. გაეროს გენერალურ ასამბლეაზე დონალდ ტრამპსა და ჰასან როუჰანის შორის შესაძლოა შეხვედრა გაიმართოს. ამის შესახებ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა განაცხადა. მაიკ პომპეოს განმარტებით, ლიდერების შეხვედრის ბედი ირანზეა დამოკიდებული. მანამდე დონალდ ტრამპმა თქვა, რომ გაეროს გენერალური ასამბლეის ფარგლებში ირანის პრეზიდენტთან შეხვედრას არ გამორიცხავს, თუმცა როგორც ადგილობრივი მედია იუწყება, თეთრი სახლის ლიდერი პირველ ნაბიჯს ირანისგან ელის. გაეროს გენერალური ასამბლეის 74 სესია 24-30 სექტემბერს გაიმართება, მაშინ მონაწილეობას 100 ქვეყნის ლიდერი და 80-მდე პრემიერ-მინისტრი მიიღებს. დონალდ ტრამპი სიტყვით სესიის პირველ დღეს 24 სექტემბერს გამოვა. ირანის პრეზიდენტი ჰასან როუჰანი კი ტრიბუნას როგორც მოსალოდნელია 25 სექტემბერს დაიკავებს. ისრაელის პრემიერ-მინისტრმა არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში იორდანეს ველსა და მკვდარი ზღვის ჩრდილო ნაწილზე ისრაელის სუვერენიტეტის გავრცელების პირობა დადო. შეგახსენებთ, რომ ისრაელში არჩევნები მომავალ კვირასაა დაგეგმილი. როგორც BBC წერს, ეს საარჩევნო დაპირება ნეტანიაჰუს მემარჯვენე პარტიების მხარდაჭერასაც მოუტანს, რაც მას მართველი კოალიციის ფორმირებისთვის სჭირდება. ისრაელმა მდინარე იორდანეს სანაპირო 1967 წლიდან დაიკავა, თუმცა ამ ტერიტორიებზე ისრაელის სუვერენიტეტი ამ დრომდე ვრცელდებოდა.
იტალიის პარლამენტის ორივე პალატამ ჯუზეპე კონტეს მთავრობას ნდობა გამოუცხადა. ქვეყნის უმაღლესი საკანონმდებლო ორგანოს ზედა პალატაში მოძრაობა 5 ვარსკვლავის და დემოკრატიული პარტიის კოალიციას მხარი 169 დეპუტატმა დაუჭირა. მის წინააღმდეგ კი 133 კანონმდებელი გამოვიდა. მანამდე ჯუზეპე კონტეს მთავრობას მხარი დაუჭირა პარლამენტის ქვედა პალატამაც, თუმცა ქვედა პალატაში მოძრაობა 5 ვარსკვლავისა და მემარცხენე ცენტრისტული დემოკრატიული პარტიის კოალიციის წარმომადგენლებს ნახევარზე მეტი სავარძელი აქვს დაკავებული. ამიტომ მათი მხარდაჭერა მოსალოდნელი იყო განსხვავებით ზედა პალატისგან, სადაც ნდობის გამოცხადებისთვის ჯუზეპე კონტეს მემარცხენე პარტია თავისუფლების თანასწორობის წევრების მხარდაჭერა დასჭირდა. ჩრდილოეთ ირლანდიაში ნაციონალისტებმა პოლიციის ავტომობილებს ათობით ხელნაკეთი ასაფეთქებელი მოწყობილობა დაუშინეს. ხელნაკეთი მოწყობილობით განხორციელებულ თავდასხმას მსხვერპლი არ მოყოლია, თუმცა როგორც ადგილობრივი პოლიცია იუწყება, აფეთქებებს ადამიანების მძიმე დაშავება შეეძლო. ინციდენტი ქალაქ ლონდონერში მოხდა. აღნიშნულ რეგიონში პრობრიტანელი ლოიალისტებსა და ირლანდიელ ნაციონალისტებს შორის დაპირისპირება თითქმის 30 წელი მიმდინარეობდა. ირლანდიელ ნაციონალისტებს რეგიონის ირლანდიასთან გაერთიანება სურდათ. 1998 წელს მხარებმა სამშვიდობო შეთანხმებას მიაღწიეს, რამაც 30 წლიანი დაპირისპირება დაასრულა. ბოლო რამდენიმე თვეა ჩრდილო ირლანდიაში მსგავსი თავდასხმები გახშირდა, როგორც როიტერსი იუწყება. დიდი ბრიტანეთის მიერ ევროკავშირის დატოვებამ ირლანდიის რესპუბლიკასთან არსებულ საზღვართან ვითარება შესაძლოა კიდევ უფრო გაამწვავს და არსებული დაპირისპირება გაღრმავდებს. ერაყში არეულობის დროს 31 ადამიანი დაიღუპა. ინციდენტი შიიტების წმინდა დღეს ქალაქ ქარბალაში მოხდა. ქვეყნის ჯანდაცვის სამინისტრო იუწყება, რომ აშურას დღეზე არეულობის დროს 100-ზე მეტი ადამიანი დაშავდა. ამასთან ჯანდაცვის სამინისტროს ცნობით დაღუპულთა რიცხვი შესაძლოა კიდევ გაიზარდოს. როგორც ცნობილი, არეულობა მაშინ დაიწყო, როდესაც სამგლოვიარო რიტუალის შესრულების დროს ერთ-ერთი მორწმუნე დაეცა. რიტუალს ერთობლივი მსვლელობის სახე აქვს, ამიტომ ერთი ადამიანის დაცემა მსვლელობაში მონაწილე პირებში არეულობა გამოიწვია. აშურას დღეზე დასასწრებად ყოველწლიურად ერაყის ქალაქ ქარბალაში 10,000 შიიტი მუსლიმი ჩადის. რიტუალი მუსლიმური თვარის კალენდრის პირველ თვეს ტარდება. საერთაშორისო მასშტაბით საომარი მოქმედებების გამო ფსიქოლოგიური დახმარება 24 მილიონ ბავშვს სჭირდება. ამის შესახებ ორგანიზაცია გადაარჩინე ბავშვები იუწყება. საერთაშორისო უფლებადამცველი ორგანიზაციის მიერ მომზადებული ახალი ანგარიშის თანახმად საერთაშორისო მასშტაბით კონფლიქტურ ზონებში მცხოვრები ბავშვების რაოდენობამ 420 მილიონს მიაღწია. მსგავს ადგილებში ყოველწლიურად სულ მცირე 1000 ბავშვი იღუპება. ომის პირობებში მცხოვრები ბავშვების ნაწილს კი მიყენებული ტრავმიდან გამომდინარე ფსიქოლოგიური დახმარება სჭირდება. საერთაშორისო ორგანიზაციის ინფორმაციით ბოლო 2 წლის განმავლობაში გამოყოფილი ჰუმანიტარული დახმარებიდან მხოლოდ 0,17% მოხმარდა ბავშვებისთვის ფსიქოლოგიური დახმარების გაწევას. ანგარიშის თანახმად ამ მხრივ ყველაზე რთული ვითარება იემენსა და სამხრეთ სუდანშია. ორგანიზაცია გადაარჩინე ბავშვების მიერ მომზადებულ დოკუმენტში აღნიშნულია, რომ სახელმწიფოებმა მდგომარეობის გამოსასწორებლად გაცილებით ეფექტურ ზომებს უნდა მიმართონ. საქართველო და ქრისტიანული ცივილიზაცია თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში გრიგოლ ფერაძის დაბადებიდან 120 წლის თავისადმი მიძღვნილი პირველი საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენცია გაიხსნა. ღონისძიება საქართველოს პრეზიდენტის საულმე ზურაბიშვილის ესწრება. კონფერენცია ივანე ჯავახიშვილის ახლობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორმა გახსნა და გრიგოლ ფერაძის გამლილი ცხოვრება გაიხსნა. სიტყვით გამოვიდა საქართველოს პრეზიდენტიც. გრიგოლ ფერაძემ ასევე შეასრულა ძალიან დიდი როლი, იმიტომ რომ გვაჩვენებს თუ რა არის პიროვნება და თუ რა არის მაგალითი. ყოველ მხრივ მაგალითი თავისი ხადია თავდადებით და როგორც თავისი ცხოვრება წაიყვანა ბოლომდე, თავისი ღირსებით, თავისი განათლებით, რაც ზოგჯერ გვავიწყდება, რომ ეს არანაკლებად მნიშვნელოვანი არის, თავისი თავისუფლებით. როგორ შეეწიდა ტოტალიტარულ სისტემას. ეს არის ერთგვარი სიმბოლო იმისა, რომ როგორ შეიძლება ადამიანი იყოს კარგი მეცნიერი, კარგი მკვლევარი, პატრიოტი უპირველესად, იმიტომ რომ წმინდა გრიგოლ ფერაძე გახდათ ის ადამიანი, ვინც იერარქიით ხელში შეებრძოლა რუსეთის ოკუპაციას, ებრძოდა მე-11 არმიას. გარდა ამისა, იყო ადამიანი, რომელსაც თავის სიცოცხლე შეჭრა ჰუმანისტურ იდეალებს და იყო მართლაც სამაგალითო ევროპელი და სამაგალითო ქართველი.
საქართველოს ახალგაზრდულმა ნაკრებმა ევრო 2021 შესარჩევი ციკლის მეორე შეხვედრა ბაქოში აზერბაიჯანთან დამაჯერებლად 3-0 მოიგო. ბაქოს დალგან არენაზე გამართულ შეხვედრაში ანგარიში პირველი ტაიმის ბოლოს მსაჯის მიერ დამატებულ დროში ვადო არველაძემ გახსნა. აზერბაიჯანელები 58 წუთზე 10 კაცით დარჩნენ. ნიკანინო აზერბაიჯანელთა კაპიტანმა უხეშად მოაცოლა. მთავარმა არბიტრმა მეორე ყვითელი ბარათი აჩვენა და მოედანი დაატოვებინა. 73 წუთზე გიორგი არაბიძის გადაცემით ირაკლი ბოღრიძემ საქართველოს უპირატესობა ორბურთიანი გახადა. საბოლოო შედეგი კი 93 წუთზე არაბიძემ ეფექტური გოლით დააფიქსირა. ორი ტურის შემდეგ საქართველოს ნაკრებს 6 ქულა აქვს და ჯგუფში პირველ ადგილს იკავებს. და გამოშვების ბოლოს შევიტყოთ, რაზე ისაუბრებენ დღეს ნაშუადღებში. მარიამ გიორგობიანი გვერდება პირდაპირ ეთერში. მარიამ, მოგესალმები. მოგესალმები, მარიამ. როგორც ყოველთვის გადაცემა ნაშუადღებს თავის ერთგულ მაყურებელს დღესაც საინტერესო თემებს თავაზობს. რუბრიკა პირადი ადვოკატი დაეთმობა ისეთ მნიშვნელოვან თემას, როგორიცაა განქორწინება, ქონებრივი დავა და ალიმენტი. კონკრეტულ რჩევებს სპეციალისტისგან მივიღებთ. ადვოკატის გარდა განქორწინებაზე ფსიქოლოგთან ერთადაც ვილაპარაკებთ, რომელიც ამ რთული პროცესის გადასალახად სასარგებლო რეკომენდაციებს მოგცემს. დღეს ოთხშაბათია და რუბრიკით ბასას ბიბლიოთეკა ბასა ჯანიკაშვილი შემოგვიერთდება. გარდა ამისა, ნაშუადღებს კარგ მუსიკასაც მოვისმენთ, ამიტომ დარჩით ჩვენთან ერთად, გვიყურეთ, სულ მალე ვიწყებთ. მადლობთ მარიამ, წარმატებული ეთერი მოამბე ამ დროისთვის დაასრულებულია. მე გემშვიდობებით, თქვენ კი დღის სიახლეებს თვალე ადევნეთ ერთი ტივიჯიზე.